ეი ფელას, რა ხართ? მოკლედ, რა ვიცი ძმაო? მუსიკას შეუწევ. მოკლედ, რა ვიცი ძმაო, მაგერ მომენატრეთ და გადავწყვიტე 2021 წელში პირველი ვიდეო რასაც დავდებდი, ეს ყოფილიყო ვიდეო. Ну ახალი რანკედ სეზონის დაიწყო და ანუ ჯერჯერობით ჩემ main account-თან ვთამაშობ, იმიტომ რომ რანკედს დასწყეში ყოველთვის ესეა, რომ ყველა მი, ანუ ეცგერება რა, ეგრევე რანკედ შედიან ყველა რა და კორჩე მაგარი ფელას, სალამი. უნიკარი ჩვენ ერთად მოიცა, ვიტყვი შენზეც მო, რატო არ თამაშობ ჯერ იმაზე ვიტყვი, ხო? ანუ ძალიან ჭრელდება რა, წინა სეზონის მაღალი რანკის დივიზიების მოთამაშეები იჩთებიან დაბალი რანკის დივიზიის მოთამაშეებთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მოკლედ, მინდა შემოგთავაზოთ ამ ვიდეოში ვაფშე ან რანკედი პირველ მატჩს თამაშობ ჩემი აკაუნთით, პირველი არის რანკედის მატჩი და ანუ ერთად ვნახოთ 10 თამაშის შემდეგ რა რანკში ჩამაგდებს. ეს აკაუნთი წინა სეზონში რა იყო ნიკა? პლატი არისო, პლატ. პლატ 2. ხო, 2-3 იყო და ვნახოთ რა, ანუ რა შედეგს დადებს 10 თამაშის მერე ეს აკაუნთი. მოკლედ. და ლაიკი გამოიწერე, გამოიწერე გილოცო ყველაფერში მეგობარო და ასევე პატარა სიახლე. ნიკოლასმა კომპიუტერი იყიდა. ნიკოლასმა კომპიუტერი იყიდა, აგია ჩვენი ნიკოლასი. იმას რედის აღებაში ეხმარება ჯანგლეს. ეკრანი მაგია, ორშაბათს ვიტრებ. ხო, და მალე ნიკას ვიდეოებსაც იხილავთ, ვიდეოებს, სტრიმებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კიდე რა ყოველ შემთხვევაში, იმიტომ ჯერ ვიტყვი ახლა გამბი. ნუ, შეეჩვევა და მოკლედ, ანუ არაფერი დიდი დრო აღარ დარჩა იქამდე, სანამ ნიკაც შემოუერთდება ჩვენ ამ სტრიმერთა ასოციაციას მოკლედ, რაც მე ძალიან გამიხარდება, იმიტომ რომ ნიკასნაირი მოთამაშე სტრიმზე, ან რომელიც გასტრიმავს, ძალიან კაი იქნება და აღწერაში იქნება. მისი არხი ძმაო, ასევე არ დაგავიწყდეს გადახვიდეთ და მისი არხიც გამოიწეროთ, რომ ნუ თუ ეს განკია. Ну, ара. გამოიწეროთ მისი არხი და ელოდოთ საქართველოს ყველაზე მაგარი ADK-ის notification-ს. არა დამასწრო. ოთოსი წავედი და კილია მახია ჩემ საპორტმა. კილია გახია საპორტმა. ოფლეშტ. ნომუსოდ. ნომუსოდ. ეს რეალი რატონიკა. და ჯერჯერობით ყველაზე ძლიერი ADK-ი სეზონ 11-ში ისრაელია ჩემპიონის ყოველ შემთხვევაში. ვერ გადავეჩვი რა ფელას რა, აი რასაც აუცილებლად შევცვლი ეს არის, რომ ანუ მაქსიმალურად შევსდები, რომ აი სტრიმის დროს და ვიდეოს დროს არ მოწიო. ა ფაკინგ ჯანგლერი არ მოწიო. Okay. Ignite it amodo. Okay. Clear up problem is something. Okay. Oh, is magari. Tanki gadmo guli migznus. Rutse gadava. Rutse gad shit man. რა სეზონიც არ უნდა იყოს? მე კენონთან არასდროს არ ვიმეგობრებ, მინდა გითხრათ. რატო უნდა ვიმეგობრო კენონს, ხო? ანუ რა არის შენ დივიზია, ასე ვთქვათ, რა გონია რო სადამ დაითამაშებ? ჩელენჯეროს. აა, ჩელენჯერი გინდა? დადო იმაში რა ქვია ამ სეზონში. ოკეი. გრანდმასტერი გაგმენები. გრანდმასტერი ან ჩელენჯი? აია. ესეცი. ო ისე რაღაც აპიროა იყო მიდლეინერ ჩემი აზრით, გაცილებით უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ აპდემეჯს მაინც ისწავლდა. როგორც ჩანს ირელი 10 დიდაც. ო, აი რა. კარგად არ არის ჩვენი. ძმა და მეგობარი. ჩვენი მეგობარი. Are you sure? Ah fuck man. Okay. We won't just first tower moments. ნახოთ აბა. 20-ს ვაკლებ. 4 კაცი რატო არის ბოტლეინზე? მე რა ცუდი მოგაცთვის. აუ ფუშო. 4 კაციია ჩემი.
როგდაუშავ ჩემი. არეოს იციან ვინც ხარ და არეოსე. მე რა მოხდა? ჩემი ერთი კაი სამი კაცი კიდე ხო 4 კაცი და დაჟე ვლადიმირი ჩამოდიოდა იმის გოსტი. ავიკო. საკმოთ. იკოსკი გავაზრობ სახეს მაგრამ ის არის რომ თამაში. უფ. უფ. აი რა დამეოსება ეს რეალ. როდო. არაფრიდან ავიღეთ. და აი რას ურჩიოდი ტიპს? ინდენად მობილიტი ჩემპიონი, ანუ ინდენად მობილიტი ჩემპიონი ეს რეალი ზოგადად. რა ინდენად დიდი შესაძლებლობა აქვს რომ აუტპლეი გააკეთოს იმედენად დიდი რომ გავიცნო. ჯერ რეინჯი აქვს ასაული. შეუძლია გადახდეს, გადმოხდეს, ორი ფლეში აქვს, რა ყველაფერი აქვს იმისთვის რომ რა სახე გააზრო. იმას რას ურჩიოდი ანუ ვიღაცა ტიპს, ვინც დაუშვოდი იმას რა ქვია. ხა დაიწყო რა. დიაში რა. დაბლ დივიზიაში რომელი იდიქერს ურჩიოდი ასე თქოს. ბიჭო, დაბლ დივიზიაში, ვაი მე. არჩი სვინ ვინ მოვიდა ვლა ვაიმე კონტენს ფილოს ბიჭო ეს ჯიშა ასე თქოთ ზატო ირელია შრომობს მოუ ვაიმე ახ ვალეთ მეში დამოღმებული მოკრო დაბლ დივიზიაში, აი უფრო ხშირად თამაშობენ მის ფორტუნას. მე რო ყველაზე მარტივი ერთ-ერთი ყველაზე მარტივი იდიქერი მის ფორტუნაა რო იცად. ეს კუდარია. ნაის. დავქილოს. ოპა. ვაიმე. გოულდა და გას გაკახეთ გადა წავიშა. ვაიმე. შენს კიუს ბლოკავს ის რა ქვია? ვაიმე, ვაიმე. ნიკარჩი. ესე გეთებენ ჩემ თეატრო მიდი. ვაი. შინ შატდაუნედ. შინ დაუნედ. ოპა. აუ, ჩوبي აქიდან გავიდე ხო? ბიჭო, მე გონა გაულტავდა და თორთავიდან უვისროთ. თუ მოგეს უტი არ ქონდა, მე ვერ ცუდიო. ეხა შენ მაგაფარ მომიგლეის. ой, მე ნამდვილი კაცი მომდის. ეს მოგი. ამინდრას. ვა, ულტი რამალმალე მაგ. მარტო ქულდაუნია რა. ოპა. Here we go. Argines vorakot sa kaosuch. Oh, excuse me. Ulti ara. Ai me imas vizavra kven mandi fight tken da me. Ara me una gadavide me blomot guldi mak. Piriki da baite da me vanabe gavitan tken. Okay. No ulti am konda tsole. Play, I'll play. What about that? GG. Oh, მარტივი დამთავრება.
ოკეი, საინტერესო რა საჩემ მოგდებს ხე პირველი ხელის. ოპა. აი. რა თუ არ კვდება? კალი. ოკეი, never mind. საინტერესო საჩემ მოგდებს ამ პირველი ხელის მერჯი. რა არის პერიკა? ხალმი ძიმონა მასტერია. მასტერი კი არა და. ვისა პლატი არის მასტერი. მე გონი დაასალენდები. რატომ რაც იგეცი სუნი მომდის. მეტა დაასალენდები. მე კაი ორი აფუგებია. ხუცებ დასარეგებს. სამურე საპორტს არ გინდა. ნა. მოკ საპორტმა ხოდა წერა რომ მინდა უსაპორტობა. ოპა. მოგრამი. გამი ფლეშ. სიკი. უსასრულო წერა ძმაო, უსასრულო წაიცვე ჩი უსასრულო წერე, იმის მოგივიოთ რომ ითამაშო. ეგ დეზლია ფორღადა. ია. იმე პანთეონმა რაი. გადააწნა ხო იმენა? ეი. ეს მე უნდა იკარგა. ეს აწოლო. ეს ეპიზოდი უნდა დადო, ანუ უნდა ანახო ხალხს რა აი. ბიჭო, ხო ეს მიქნება ჩვეულებრივიც რა. ოპა. პანთეონი არ დამოფინდეს პროსტა. აუ, ამას აკრაუნდა. პანთეონი რა დაშადა? მამი დაგას ვერ მოკლოთ. ვერა. ამან არ მომახტეს ის. ოპა. გრაბი თუ ქონდა აქამდე მოეკრებოჩი. აუ, რვაკილია. ორჯერ მოკლა მაგისგან. რო მასტერი ძალიან ცუდია. ძალიან ცუდია. ო, კაცი. მეგონი მე დამერხა? ვაი მე. აი ვან შოტი როგორ უნდა ძმაო? მაგარი გამოვაშოთო. არ ვიცი. საინტერესო. როგორ და დაი მასტერი თვითონ თამაშობთ რა. განგზე რომ მიდიხართ ხო პირველი ჯერ უკით ეწევი რა ტიპს, კიუს ეგრევე არაკეთებ, კიუს იყენებ და დაგეჯოთ რამე რაღაც ეგრე. მასტერი მოვიდა ეგრევე და ინახა, კაი სა ეგრევე კიუს დაიწყო. ძალიან მაგარი. ოღონდ ძალიან დამომაშოთ. არა და ეხა ანუ ერთად რო თამაშოთ ამას მოვედებით რა. ფანტო პანთეონს მოვედებით ერთად თამაშით. Yes, yes დააჭირა. ბიჭო არ მოიცავს სადაც მოიხოდებით. Sindex 16 ერთია, Sindex 16. ერთ აი მე და შენ ერთად ვიჩხუბოთ და მოვიდებით.
ხმარო ბიჭო, სადაა ჩემი თიმი? კატანე რატომ იფარმავს? ნუ არა, კარაფერ. Просто ультис მე რქება და იქ თემა. ჰოლდაუნი არ აქ ახალჩენი. მომრატოი. ვახჩი. მასტერი რატო არ გეხმარება? აფეხურა. ა მასტერი მაგას მოერევა ძალიან მარტივად. ლაიკი ორ კაცი შედის. ოპა. კაი, მე მერე ცუდი ულტი გაკ. Yes. Yes, დაჭი. მასტერი ეცილებს. Yes, დაჭი. აა, საინტერესოა.